4 წელი გავიდა დღეს პოლიციის მიერ კიდევ ერთი ახალგაზრდის კვლობიდან 31 წლის გიორგი გამცემლის ოჯახი 4 წელია საქმის ობიექტურ გამოძიებას და დამნაშავის ადეკვატურად დასჯას მოითხოვს. პოლიციელი, რომლის იარაღითაც გამცემლზე დაიღუპა, 4 წლიანი პატიმრობის შემდეგ უკვე თავისუფალია. Უკვე მე-4 მაისია პოლიციის თანამშრომლის მიერ მოკლული გიორგი გამცემლიძის ოჯახის წევრები და მეგობრები დილას სასაფლაოზე მისვლით იწყებენ. აქ ყველა ტრაგედიის მიზეზებზე საუბრობს. გარდაცვლილის დედა კი ამბობს, რომ 4 წლის შემდეგაც სამართალს ეძებს. ურცხვათ აცხადებენ, რომ 4 წელი არავინ გარდაცვლილა პოლიციელის ხელით. ასე საჯერო და სახალხო თამდენ ტყუილს თქმას უკვე არ ვიცი როგორ იტანს საზოგადოება. ჩემი შვილის გარდაცვალების შემდეგ კიდევ იყო რამდენიმე შემთხვევა და მინდა ეს საზოგადოება მიცოდეს და ყველას მოუწოდებ, ძალიან ფრთხილად იყვნენ. ზანდუკერის ქუჩაზე, იქ სადაც მკვლელობა მოხდა, დღეს ხალხმრავლობა იყო. გამცემლის მეგობრები, ოჯახის წევრები და უბრალოდ მოქალაქეები საქმის ხელახალ გამოძიებას და დამნაშავის სათანადო დასჯას მოითხოვენ. ეს არის უბრალოდ გიორგის გახსენების დღე და მინდა მთელ სამყაროს, მთელ ჩემ ხალხს, ქართველებს, თბილისელებს, ყველა საქართველოს მცხოვრებ ადამიანს მოუწოდებ, რომ გავერთიანდეთ, იმიტომ რომ სახლიდან გაშვებული შვილები შინ მშვიდობით დაბრუნდნენ. 2 წელი მკვლობისათვის არ არის რა თქმა უნდა საკმარისი და შესაბამისად პრეტენზია ის არის, რომ არაადეკვატურად რბილი, ცინიკურად სუბუქი საჯელი მიესაჯა მკვლელ პატრულ ინსპექტორ აბუაშვილს. შესაბამისად საქმე არის გასაჩივრებული დღეის მდგომარეობით სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოში. გიორგი გამცემლიძე 2008 წლის 8 მაისს დაიღუპა. საქმის მასალების მიხედვით მას საგზაო წესების დარღვევის გამო საპატრულო პოლიციის თანამშრომლები დაედევნენ. 31 წლის გამცემლიძე სამართალდამცველის მიერ ნასროლმა ტყუიამ შემთხვევის ადგილზე მოკლა. მოგვიანებით გამოძიება განმარტავდა, რომ პოლიციელს ახალგაზრდა შეიარაღებული ეგონა. მკვლობაში მსჯავრდებული 2 წლიანი პატიმრობის შემდეგ გაათავისუფლეს.